მშვიდობით, ძმებო, გვხვრეტენ ამაღამ. ასე ქვია ამ წიგნს და იმ გმირების ცხოვრებას, რომლის შესახებაც დღეს გვინდა ვისაუბროთ და თუ დღეს ჩვენ საუბრობთ დამოუკიდებლობაზე, თავისუფლებაზე, მე მგონი დანაშაულია, რომ არ ვიცოდეთ ამ ადამიანების ცხოვრების შესახებ, იმ 15 გმირისა, რომლებმაც ყველაფერი დათმეს სამშობლოსათვის და მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო თავისუფლების განცდა. დღევანდელ დღეს რასაკვირველია მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ბოლომდე დარჩნენ საქართველოში და როცა დაკარგა საქართველო 21 წელს დამოუკიდებლობა, ისინი არ წავიდნენ, იბრძოდნენ, ემზადებოდნენ დამოუკიდებლობისთვის, თუმცა თურმე 70 წლიანი მონობა ელოდა ჩვენს ქვეყანას. ის ადამიანები ვერ მოესწრნენ, მაგრამ მათ თავიანთი გმირული მაგალითით შეძლეს, რომ დაებრუნებინათ ის, რაც 70 წლის მერე მართლა დაგვიბრუნდა ჩვენ. და როდესაც საქართველოს იმ 3 წლიან დამოუკიდებლობაზე ვსაუბრობ, ძალიან ბევრი რამ არ ვიცით, იმიტომ რომ აი ამ 70 წლის განმავლობაში ამოგლეჯილი იყო საქართველოს ისტორია, მოდიოდნენ 1918 წლამდე და მერე 21 წლიდან გრძელდებოდა და არსად სახელმძღვანელოებში არ ეწერა ამ თავისუფლების შესახებ. რასაკვირველია, დიდი პატივისცემის ღირსია ყველა, ვინც იბრძოდა იმ პერიოდში, ვინც წავიდა ემიგრაციაში, რომ თავი გადაერჩინა, მაგრამ დანაშაულია იმ ადამიანების სახელების არცოდნა და დავიწყება, რომლებიც დარჩნენ, სამხედრო პირები, გენერლები, რომლებიც ყველაფერს აკეთებდნენ, რომ გაერთიანებულიყვნენ და საქართველოს დამოუკიდებლობა ხელახლა მოეპოვებინათ. ჩვენ ახლა ამოგიკითხავთ მათ გვარებს და მე მინდა, რომ ყურადღებით მოусმინოთ თითოეულ მათგანის სახელსა და გვარს და შევეცადოთ, რომ დავიმახსოვროთ, რადგან თუნდაც ის თითო-თითო სტრიქონი, რომელსაც შემდეგ ნაწილში მოგასმენინებთ, მათ მიერ წამოთქული არის მაგალითი, როგორ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა და შენი სიცოცხლე განსაზღვრო და დათმო დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად. ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, კონსტანტინე აფხაზი, სიმონ ბაგრატიონ-მუხრანელი, ელიზბარ გულისაშვილი, ნიკოლოზ ზანდუკელი, იასონ კერესელიძე, ლევან კლიმიაშვილი, ალექსანდრე მაჭავარიანი, როსტომ მუსხელიშვილი, ივანე ქუთათელაძე, ფარნაოზ ყარალაშვილი, დიმიტრი ჩრდილელი, ვარდენ წულუკიძე, სიმონ ჭიაბრიშვილი და გიორგი ხიმშიაშვილი. ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ერთ დღეს მაისის ბოლოს 1923 წელს დახვრეტით გამოასალმეს წუთი სოფელს, მაგრამ ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომელიც ზნეობრივი მაგალითი დატოვეს ჩვენთვის. ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, რომელიც არასაიმედო ელემენტია ყოველ მხრივ საბჭოთა ხელისუფლება წერდა და მოითხოვდნენ მათ სასწრაფოდ დაპატიმრებას და მთელი იდეოლოგია ებრძოდა. 3 აპრილს ესეთი წერილი არის დაწერილი, დახვრეტამდე ორი თვით ადრე წერს თავის გამომძიებელს ალექსანდრე ანდრონიკოვი, აწერს ხელსამწერილს: 3 აპრილს გახდება სრული ერთი თვე, რაც მე დამაპატიმრეს. დაპატიმრების გამო მომიწია ძალიან საჩქარო და საჭირო სამუშაო შეწყვეტა ქართულ შეერთებულ სკოლაში, რომელსაც თითქმის არ გააჩნია არც ერთი საშველი არსაიდან, რომ მქონდეს სახელმძღვანელოები ქართულ ენაზე. ანუ ითხოვს გათავისუფლებას, რომ ერთი თვით გაათავისუფლონ, დაამთავროს ქართული სახელმძღვანელოები, რომ ამით ოჯახის წევრები შეინახოს და გადაარჩინოს. მაგრამ რასაკვირელია, თუნდაც ამ წერილის გამო გამოუტანეს განაჩენი და დახვრიტეს. ვარდენ წულუკიძე, რომელიც ჩემთვის განსაკუთრებულად საამაყო სახელი და გვარია, ვარდენ წულუკიძე იმ პერიოდში, როცა უკვე გასაბჭოება იყო მომხდარი, მოიაზრებდა, რომ ყველა ოპოზიციური ძალები, ეროვნული ძალები, მიუხედავად ერთმანეთის დამოკიდებულებისა, უნდა გაერთიანებულიყვნენ და თუ სურდათ საქართველოს დამოუკიდებლობა, ერთბაშად უნდა გადაეწყვიტათ. მაგრამ რასაკვირელია, როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ერთიანობა რთულად მისაღწევია და ამ შემთხვევაში ეს ვარდენ წულუკიძე ერთ-ერთი იდეური ლიდერი იყო ამ ადამიანებისა და ისე დაგეგმეს, რომ ესე იგი, აი ესეთი ჩანაწერი არსებობს: თავდაპირველად უნდა მოხდეს ექიმის გაცნობა, მის მეზობლად თო ვინმე ექიმი მიქელაძე ცხოვრობსო, მის პაციენტად თავის მოჩვენება, შემდეგ უნდა დაიჩივლოს საბინაო კრიზისზე და დაითანხმოს ექიმი მოუძებნოს ბინა იმავე სახლში, რომელშიც ექიმი და წულუკიძე ცხოვრობენ. თანდათანობით დაუსვას შეკითხვები, ექიმის მეშვეობით ცადოს წულუკიძის გაცნობა, რათა გაეგოთ, რას აპირებდნენ ისინი და როგორ იწყებდნენ ბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. ელიზბარ გულისაშვილი სრულიად ახალგაზრდა იყო, როდესაც დახვრიტეს და საგარეჯოში ჩააკითხა ქაქუცას თანამზრახველმა და უთხრა: ქაქუცა გელოდებაო? და აი ამ ერთი შეხვედრის გამო აბრალებდნენ მას სამშობლოს ღალატს. და ცოტა საინტერესო წერილიც არსებობს, მარიკა, მისი სასიყვარულო, ხო? კი, არის წერილი და მე ვფიქრობ, ჩვენს მაყურებელს უნდა გავაცნოთ ეს წერილი, რომელიც ძალიან საინტერესოა, როგორც შინაარსით, ასევე ემოციურად. და მოდი წავიკითხოთ ახლა ჩვენს ეთერში. ძვირფასო ელიზბარ,
თქვენთან პირველი შეხვედრისთანავე განვიცადე ის, რაც ცხოვრებაში არ განვიცდია. მე შევიგრძენი ძლიერი და ლამაზი სიყვარული თქვენდამი. თქვენ ჩემი სულიერი წონასწორობა დაარღვიეთ და თუ რა მიმიზი და თქვენში ასე ძალუმად, თავად არ უწყი. ასე შემაყვარეთ თავი და ვწმუნდები, რომ თქვენზე არაერთხელ ყოფილან უიმედოდ შეყვარებულნი. მე კი მათი რიგების შევსების შიში მიპყრობს. ელიზბარ, ბოდიშს გიხდით ამ გულახდილობისთვის, მაგრამ თუ კი იოტის ოდენა გულისხმიერება გაგაჩნიათ, დიდი ხანია შემჩნეული გექნებათ ჩემი გრძნობები. ელიზბარ, მე არსად არ გამგზავრებულ ვარ, სასტიკად მენატრებით. დრო თუ გექნებათ, შემატყობინეთ სად და როდის შეიძლება შეგხვდეთ. გკოცნით, ნუცა. როგორი თამამი და ერთდროულად მოკრძალებულია, ნუცა თან იმ დროისთვის. თან იმ დროისთვის ეს წერილი საკმაოდ თამამია რა. იმის მაგეროთ, რომ ელიზბარ სასიყვარულო პასუხით ეპასუხა ნუცასთვის, ან მისთვის საყვარელი ქალბატონისთვის. მოუწიეთ სრულიად სხვა სიტყვების წარმოთქმა იმ ადამიანებს, რომლებიც ესე ერთად დააყენეს და გადაწყვიტეს მათი დახვრეტა და ჩვენ გვეძლევა ეხა შესაძლებლობა რამდენიმე მათგანის ბოლოს სიკვდილის წინ წარმოთქმული სიტყვები მოვისმინოთ. სახეზე გეტყობათ, რომ გაკვირვებთ ჩვენი სულის სიმტკიცე. მრავალი ათასი ჩვენზე უკეთესები ზრდიან თავიანთ გულში თქვენდამი სიკვდილს. ალექსანდრე ანდრონიკაშვილი. სიკვდილით ვერ შეგვაშინებთ. ჩვენი სიკვდილი საქართველოს გათავისუფლების თავდებია. იგი დაასაკლდებებს ერის სიმტკიცეს. ერთი ათასად გაამრავლებს მებრძოლთ. ვარდენ წულუკიძე. მე ვკვდები სიხარულით, რადგან ღირსი გავხდი საქართველოს სამსხვერპლოზე ზვარაკად მიტანისა. ჩემი სიკვდილი გამარჯვებას მოუტანს საქართველოს. კოტე აფხაზი. ჩვენ არ გიპირებდით შებრალებას და არც თქვენგან მივიღებთ მოპიერებას. ეს ჩვენი შეურაცხყოფა იქნებოდა. ალექსანდრე მაჭავარიანი. რუსეთში დაივიწყეს იდეისთვის თავგანწირულად სიკვდილი. წადით და უთხარით მათ თუ როგორი ბრძვიან ქართველების სამშობლოსთვის. დიმიტრი ჩრდილელი. ჩვენ ვიცით, რისთვისაც გკლავთ. თქვენც კარგად იცით, რომ ბანდიტები არ ვართ. მალე დადგება დრო და თეთრი გიორგი მრისხანეთ მოგთხოვთ პასუხს. გაუმარჯოს საქართველოს. გიორგი ხიმშიაშვილი. გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. ფარნაოზ ყარალაშვილი. გაუმარჯოს ჩვენს სამშობლოს, მშვიდობით ძმებო. გვხვრეტენ ამაღამ. სიმონ ბაგრატიონ-მუხრანელი. სიმონ ბაგრატიონ-მუხრანელმა თქვა, რომ მშვიდობით ძმებო, გვხვრეტენ ამაღამ, იქვე იასონ კერესელიძეს დამოუწამოუწყე იმ დროინდელი დამოუკიდებელი საქართველოს ჰიმნი, დიდება. და ყველა ერთბაშად ახოლია და ესე სიმღერით დაუსრულებიათ საკუთარი ცხოვრება, მაგრამ დაუწყიათ დიდი მაგალითის მიცემა თაობებისათვის, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ გვაძლევს უფლებას, რომ ჩვენ დავივიწყოთ მათი სახელები და გვარები და მადლობა უთხრათ იმ თავგანწირვისათვის, რომელიც მათ ჩვენი ქვეყნის წინაშე გასწიეს. გმირების სახელი და გვარები, უცნობი თუ ნაცნობი გმირები, თითეული ადამიანი, თითეული თარიღი, დღე, წუთი და წამი, რომელმაც დღევანდელ დღემდე მოიყვანა ჩვენი საქართველო იმისთვის, რომ ჩვენ ხმამაღლა ვთქვათ მოგესალმებით, დღეს არის 26 მაისი და გილოცავს დამოუკიდებლობის